საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემა. ნინო რამიშვილთან ერთად. საღამომშვიდობის FM 102.4-ზე მაუწყებლობას იწყებს საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა პიკის საათი. სტუდიაშია ნინო რამიშვილი. ბოლო წლებში ჯანდაცვის მომსახურეობა გამუდმებით ძვირდება, რასაც ერთვის მედიკამენტებზე მაღალი ფასი. მიუხედავად საყოველთაო დაზღვევისა, მოსახლეობას მკურნალობისთვის სოლიდური თანხის გადახდა უწევს. ამის გამო ადამიანები ხშირ შემთხვევაში ექიმთან ვიზიტს უბრალოდ თავს არიდებენ. არის თუ არა ამის მიზეზი ჯანდაცვაში სისტემური ხარვეზები? ამ თემაზე სასაუბროდ დღეს სტუდიაში მოვიწვევთ მეცნიერებათა დოქტორი, ჯანდაცვის პოლიტიკისა და მართვის სპეციალისტი სერგოჩიხლაძე. გვექნება ძალიან საინტერესო სატელეფონო ჩართვაც პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილესთან დიმიტრი ხუნდაძესთან. ეს არის თემა, მე ვიმიტონებ, რომელიც ყველა ჩვენთან ეხება, ამიტომ გთხოვთ აქტიურობას და გვირეკეთ ტელეფონზე 240 922 240 919. თქვენ უსმენთ პიკის საათს. რას უსმენ პიკის საათს? რაზეა? რაც შეიძლება გაინტერესებდეს და რა იციან რა მაინტერესებს? დაურეკე და უთხარი 240 91 57. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა საზოგადოებრივ რადიოში. 240 91 57. თქვენ უსმენთ პიკის საათს. მაშინ ასე ვიწყებთ საუბარს პიკის საათში. შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი ბატონო სერგოჩიხლაძე. მოგესალმებით ბატონო სერგო, დიდი მადლობა რომ შეძელით მოსვლა. ეს არის თემა, რომელიც ყოველთვის არის საინტერესო და კარგავს აქტუალობას. როგორც მე შესავალში აღნიშნე, ბოლო წლებია საქართველოს მოსახლეობა სამედიცინო მომსახურეობა პერიოდულად უძვირდება და შედეგად ადამიანები ექიმთან ვიზიტს ვერ ახერხებენ და გაურბიან აი სწორედ ამ სიძვირის გამო. და მკურნალობისთვის დიდი თანხის გადახდა უწევს, ასევე მიუხედავად საყოველთაო დაზღვევისა, რომელმაც ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა დასაწყისში, მაგრამ ფაქტია, რომ მნიშვნელოვნად ვერ შეაფასებულა მოსახლეობისათვის თვირთი. ბატონ სერგო, პირველ რიგში რა განაპირობებს აი ესეთ რეგულარულ და მკვეთრ ზრდას ფასების მე სამედიცინო თვალსაზრისით გულისხმობ? კი ბატონო, მართლა ბრძანებთ, ფასები სამწუხაროდ იზრდება წლიდან წლამდე, რომ გადავალოთ სტატისტიკას, ოფიციალურ სტატისტიკაზე საუბარი, ოფიციალურ სტატისტიკაზე, იგივე სტატისტიკის დეპარტამენტის საიტზე თუ შეხვალთ, ნახავთ, რომ ყოველ წელს და თვიდან თვემდე ეს მომსახურება იზრდება და ზოგიერთ პერიოდში ახლა რომ გადავხედოთ სხვადასხვა დარგებს, ჯანდაცვაზე, თქვათ, ფასების მატება ხშირად უსწრებს ხოლმე სხვა მიმართულებებს, როგორც არის თქვათ, სურსათი, ტრანსპორტი, კვებითი სხვადასხვა პროდუქტი, თამბაქო. ყველაზე მყინვარი სეგმენტია რა და ჯანდაცვა. კი. იგივე ხა ბოლო მონაცემ ივნისისთვის რომ ავიღოთ, აი აქაც კი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თუ განვიხილავთ, ნახავთ რომ 7%-ზე მეტია მატება, ხო? ამ შემთხვევაში ივნისის თვეში კიდევ უფრო მეტია სხვა რაღაცებზე მატება, სხვა დარგებზე, თქვა სურსათი, ტრანსპორტი, ალკოჰოლი, რაც თქვით, აქ კიდევ უფრო შეუჩერებლად ძვირდება ეს ამის ისტორია. და ჯანდაცვაზე კი რასაკვირველია ეს 7% გადანაწილებულია ძირითადად, თქვათ, აპარატურა, მოწყობილობები, წამლები, დაახლოებით აი შიდა და ამას ღავს მოსახლეობა, პაციენტი. კი, რა თქმა უნდა და ყველაფერი ეს აწვება ძალიან მძიმე თვირთად პაციენტს და თქვენ ძალიან სწორად ახსენეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოქმედებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რომელმაც ნამდვილად მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ვაკრიტიკებ და ხშირად უნდა ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა ძალიან გარდამტეხი მომენტი იყო იმ მხრივ, რომ ძალიან ბევრ პაციენტს და პოტენციურ პაციენტს გაეზარდა ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის სერვისებისადმი და მიმართეს, თქვა, ჯანდაცვის სერვისებს, მაგრამ აქ წამოვიდა უკვე სხვა პრობლემები, როგორც არის იგივე, რომ მივიდა ექიმთან, მკურნალობა დაუნიშნა, თქვა, მაგრამ წავიდა ექიმიდან და ვერ იყიდა წამლები, ან იყიდა ეს წამლები და, ასე ვთქვათ, გაღარიბდა, გაღატაკდა, ხო? აი ესეთი ცვლილებები წამოვიდა. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი ასევე აღსანიშნი ფაქტია ის, რომ სამწუხაროდ ზოგიერთ კლინიკებმა, კლინიკათა ქსელმაც ამით ისარგებლა და უცებ გახდა ისეთი მაჩვენებელი გვაქვს ზოგიერთი მწვავე გადაუდებელი შემთხვევების, რომ გეგონება, ომის ვითარებაში ვცხოვრობთ და 300 და 400%-ით მოიმატა ეგრეთ წოდებული ურგენტული გადაუდებელი შემთხვევების რაოდენობა, რაც რასაკვირველია იმის მაჩვენებელია, რომ ეს არის ხელოვნურად გაკეთებული კონკრეტული კლინიკის მიერ, რომ სახელმწიფოსგან, თქვათ, 100%-იანი მაქსიმალური ამოიღოს. ხო, მაქსიმალურად უხეშ სიტყვას ვიტყვი, უკაცრავად მოწველოს სახელმწიფო, ხო? ესეც მოქმედებს აი იგივე ხარჯებს, ხო ვიცით, ახლა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ყოველწლიურად 100 და მეტი მილიონი არის გადახარჯვა არის. ხო, ზუსტად აი ასეთი ნაწილებისგან შედგება ეს
ასე ვთქვათ, პრობლემა. ანუ რის თქმა მინდა რომ პრობლემა არის სისტემური. მარტო ერთი კომპონენტი რა იწამალი ძვირი კი ბატონო ძვირია, ხომ, მაგრამ ძვირია წამალი ძვირია მომსახურება არ ხდება, აი ძალიან კარგად ახსენეთ თქვენ კონტროლი ვერ ხდება. რატომ ვერ ხდება? სულ არის ამაზე საუბარი, სერგეიკო, სულ საუბრობს კონტროლის აუცილებლობაზე. ძალიან ღიად საუბრობს, ხოთაშორის არ ერიდება ხშირად ეს განცხადების გაკეთებას, რასაც ადრე ვერ მოვისმენდით, მაგრამ პრობლემად რჩება. კი, პრობლემად რჩება, პრობლემები დაგროვდა და ეხლა ობიექტურებიც უნდა ვიყოთ, ხო? კრიტიკად, კი ბატონო, თვითონ ჯანდაცვის სამინისტროს ქმედებებშიც არის საკრიტიკებელი ბევრი რა, მაგრამ ობიექტური მიზეზებიც არის, რომ ერთი სამინისტრო ასობით და ათასობით კლინიკას და 100.000-ობით кейსებს საქმეებს, ხო? შეიძლება ვერ გაწვდება. ამის საჭიროა სხვადასხვა ელექტრონული მართვის სისტემების დანერგვა, ხო? რის მცდელობაც იყო, თუმცა ჯერ მაინც ვერ არის ეს აწყობილი კარგად. ხომ, ამისთვის საჭიროა იგივე ვთქვათ, ეხლა ყველაფერი რო არ მივიდეს ძვირადღირებულ კლინიკამდე, პირველად ჯანდაცვის ქსელის კარგი გამართვა, რომ სიტყვაზე 10 შემთხვევიდან 4 მივიდეს მაღალ კვალიფიციურ და ძვირადღირებულ კლინიკაში, დანარჩენს მოევლოს პირველად ჯანდაცვა. ანუ ისევ და ისევ სისტემური მიდგომა. სისტემურად უნდა მოხდეს ამ რეფორმის ჩატარება. სამწუხაროდ, ბევრ შემთხვევაში გვაქვს ესეთი სპორადული ელემენტები, რომ ნუ აი რაღაცა მოდი ამას მოვუაროთ, მოდი აი ხა საყოველთაო ჯანდაცვის უბრალოდ ჯანმრთელობის პროგრამას მივხედოთ, ამას მივხედოთ. მე ვთვლი რომ ყველაფერს ერთად უნდა მივხედოთ, რასაკვირველია ძნელია, რასაკვირველია დიდი გამოსვლა, მაგრამ კი, რასაკვირველია ეს დასაწყებია. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე აი თუ ფასებს, კლინიკებს, თქვათ, ხა სადაზღვევებსაც გადავწყვეტი, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და თქვათ საჭირბოროტო თემა, იგივე აი ეს შიდა მონოპოლიების არსებობა ვერტიკალური, როდესაც კი ბატონო, ესეც ერთ-ერთი თემაა, რომელსაც მიხედვა ჭირდება, როდესაც თუმცა კი ამასაც ბევრი ოპონენტი ექვს რომ ეს ბაზრის კანონების დარღვევა და რაღაცა, მაგრამ ნუ ახლა სხვა ქვეყნებში თუ ეს რაღაცით რეგულირდება და არის ამის გამოცდილება, ჩვენ შეგვიძლია ამის გეკითხებით ქონებას მომცემდი. ახლა თქვენ მონოპოლიებზე ბრძანებით და გასაგებია თუ კი შეიძლება მეტნაკლებად ახსნა მოუძებნოთ, თქვა უცხოეთიდან შემოტანილი წამლების ფასის ზრდა, აქაც კითხვის ნიშნებია და განმარტება ძალიან ათი უნდა გაკეთდეს. გაუგებარია ადგილობრივი წარმოების წამლებზე ფასების და რომელიც აი რომ მიტყვიან კატასტროფული სისწრაფით. ერთ დღეს თუ შეიძენ, რამდენიმე დღეს თუ მიუბრუნდები იგივე წამალს საჭიროება გაჩნდება, ფასი უკვე მომატებულია. ხა ვეღარ იტყვი რომ აი დამოკიდებულია შემოტანაზე, გამბაჟებაზე. აი ამის კონტროლიც რთულია დავიჯერო. ამის კონტროლიც ჯეროვნად ვერ ხდება, რა თქმა უნდა, ფასებს რაც შეეხება, უფრო მეტსაც გეტყვით რომ ზოგიერთი საზღვარგარეთიდან შემოტანილი ბრენდული ევროკავშირის ქვეყნიდან შემოტანილი წამალიც, ხო, შეიძლება უფრო იაფი იყოს, ვიდრე იგივე შემადგენლობის, ხო, იგივე ფორმულის წამალი საქართველოში გამოშვებული, რაც აბსოლუტურად პარადოქსია. ხშირად მომყავს მაგალითი, ერთ-ერთი წამალი, თქო, ფრანგული წარმოების, ხო, ანტიბიოტიკზეა საუბარი 13 უბრალოდ 6 ლარი და 97 ლარამდე ღირს და მისივე ანალოგი ერთ-ერთი ქართულ წარმოებაში გამოშვებული ღირს 14 ლარამდე, 13 ლარი და 80, ანუ თითქმის ორჯერ, ხო, პარადოქსია და ხა ვერავინ ვერ დაამტკიცებს, რომ აი იმ ფრანგულ წამალზე, რომელიც გამოცდილია და ბრენდულ წამალზე უფრო ხალისიანი ეფექტურია, თქვა, გამოშვებული არის ასეთი შემთხვევები და რასაკვირველია და მოდი მასაც მოусმენ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. საღამოს მშვიდობის გისმენთ. მოგესალმებით ხალბატონო ნინო, მოგესალმებით. ახლა რა მაინტერესებს, მე იმერეთიდან ვარ, ხონიდან და ქუთაისში რატომ არ უნდა იყოს ისეთი მაღალი ტექნოლოგიური საავადმყოფო როგორც თბილისში, მაგალითად დიაგნოსტიკური ცენტრი რო არის. ყოველთვის ხალხი თბილისს ამჯობინებს და მე ახლა თბილისში ჩასვლა მეზარება, ახლა უროლოგიური ოპერაციაა გასაკეთებელი, ისე სოციალურად დაუცველი ვარ მე ვთქვი რომ მარტო კონსულტაციის ფულის გადახდა მიწევს თუ არა ოპერაცია უფასოა და თუ ძვირადღირებული კვლევა იმასაც 100%-ით ჩემი მუნიციპალიტეტი მიფინანსებს, მაგრამ რა ფერმოიქცა არის ქუთაისში ასეთი განვითარებული საავადმყოფოები თუ არა? აქებენ ქუთაისს საბატონო საიდან არჩეს ბატონი სერგო იტყვის. დიდი მადლობა კითხვისთვის. ქუთაისი სხვათაშორის ქუთაისში არის ამის საშუალო გააჩნია ხა რა კონკრეტულად რა ოპერაციაზეა თუ რა პროცედურაზეა, თუმცა ხო რა პროფილის რა მიმართულებაზეა, ეხა შეიძლება რაღაცა ისეთი ნეიროქირურგიული ძალიან მძიმე ოპერაცია ვერ კეთდებოდეს იქ, ხო სიტყვაზე ვამბობ. თუმცა არის საკმაოდ კარგი დიაგნოსტიკური ცენტრია. კი ბატონო, ქუთაისში მით უმეტეს, უბრალოდ კონკრეტულად არ ვიცი ხა რომელ ნოზოლოგიაზე, რომელ დაავადებაზე საუბრობდა
ბატონი. თუმცა აქ იმას ვიტყვი, რომ ეს პრობლემაც დგას, რომ გარკვეულწილად ეს ცენტრები გადანაწილებულია სულ 2-3 ქალაქში და ამ ხრივ რეგიონები რასაკვირველია დაჩაგრულები არიან და შესაბამისად ესეც სხვათა შორის გეოგრაფიულ ხელმისაწვდომობას მნიშვნელოვნად აუარესებს და ადამიანებს ესეც ხარჯად აწვევათ, ხო იგივე არის ბატონის გზავრობა. ხო, გზავრობა სადღაც უნდა დარჩე, ახლა ყოველთვის ნაცავი არ აყავს ყველას რომ ყველაფერს რო თავაგევანებთ უდიდეს ხარჯებს უკვე ჯანდაცვის. კი ბატონო, ხო, ასე რომ ესეც პრობლემატურია და ამ ხრივაც ალბათ სამუშაო არის ჩასატარებელი, რომ რეგიონალური ცენტრები განვითარდეს თავიანთი, ვთქვათ, იგივე სამედიცინო პერსონალი. კი ბატონო. კიდევ ერთი მსმენელია საღამომშვიდობის გისმენთ. ალო. გამარჯობა. გამარჯობა, საღამოს ჯანდაცვაზე მიყავთ რა გადაცემა? დიახ, გაძვირებაზე, მომსახურების და ასე შემდეგ, რომ პაციენტებს შეათ უჭირთ მიმართონ ექიმს, სწორედ ამ გაზრდილი ფასის გამო. პენსიონერი რეკავს 79 წელში ვარ. ოჯახის ექიმთან რომ მიხვა, თვითონ რაღაც გააკეთენ პენსიონერებისთვის შეღავათების ახლა მაგალითად გულის ეხოსკოპია რომ გადაიღო 50 ლარი უნდა კანის ექიმთან რომ მიხვა. არ გიფინანსდებათ ბატონო ეს ყველაფერი? ამას არ აფინანსებთო. ჯანდაცვა არ აფინანსებს ამას. არა წამალზე არ გაიგეთებენ, უნდა ქრონიკული რაღაცა თუ რაღაც ამათზე აგეთებენ. ანუ თქვენ გინდათ ბრძანთ რომ არანაირი შეღავათი პენსიონერისთვის არ არსებობს? პენსიონერებისთვის ეს რომ მიხვა რაცა იქა ჩამოწერა, რაც ჭირდება მაგალითად ჩემი აზრით, რას ვისამდი, იცი პენსიონერს გაუკეთებდი წელიწადში ერთხელ უფასო გამოკვლევას და მერე წადი სახში და დაჯერ თუ მოგტები და მოგტები გათავდა იქ. ჯوار წერიათ მართლა დიდხანს გაცოცხლოთ. გასაგებია თქვენ კიდევ ერთი მსმენელი და ჩვენ უკვე გავაგრძელებთ სტუდიაში საუბარს. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის საკალბატონინო მიესალმებით თუმცა მე ესეთი კითხვა მაქვს. 2012 წელს იყო ერთი აზრზე ასელითან დაკავშირებით რომ ნაციონალების დროს ჩვენთვის ძალიან ძვირი იყო წამლები, მაგრამ გქონდა ალტერნატივა, რასაც გვიდებოდა ივანიშვილი, რომ ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შედეგად ეს ყველაფერი დარეგულირდება და მოусპობთ კარტელურ გარიგებებს, რომლებიც მოსახლეობის გენოციდს ეწევიან წამლების სიძვლის სახით, ანუ ფარმაგენოციდს. მაგრამ ხელისუფლება რომ შეიცვალა, რა ხდება იმისთან, რომ მაგინად ბათუმის მაცხოვრებლები და აჭარის იძახიან ჩვენთვის გაცილებით უკეთესია, გავიდეთ თურქეთში და იგივე ქართული პროდუქციის წამალი ვიყიდეთ უფრო იაფად ვიდრე მაგალითად ბათუმში, ან გინდათ აღმოსავლეთის მხრიდან გავიდნენ სასონხეთში და იგივე წარმოები იქიდან უფრო იაფად სომხეთში ვიდრე ამასწრებლებენ საქართველოში. რა ხდება ეს? რა მექანიზმია ჩადებული ამისთან ანტისახელმწიფოებრივი, რომ მოსახლეობის ფარმაგენოციდს ეწევა და რითი შეიძლება ჩვენ ამას მოვერიოთ. თუ მართლა ევროპისკენ მივდივართ და არა აზიისკენ, სინგაპურისკენ, იმას რასაც ივანიშვილი აპირებინეთ ერთხელ სააკაშვილს. და ეხლა იმის გარეშე აკეთებს ამას. გასაგებია. აი სწორედ ამაზე გავაგრძელებთ ახლა საუბარს, თუ კი მსმენელიც დახვანი გვასწიან, მადლობა მათ აქტიურობისთვის, ბატონო საკმაოდ აი წამლების პრობლემას დაუბრუნდეთ თქვენ. გაგაწყვეტინეთ ბოდიში ვიხდით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია მედიკამენტების ხარისხის უზრუნველყოფა და პარალელურად მოდით კიდევ ერთხელ დავზუსტეთ ფასთან დაკავშირებით. რატომ ხდება ისე, რომ ქართული ანალოგი ორჯერ ძვირი თქვენ მაგალითი მოიყვანეთ ღირს, ვიდრე უკვე ცნობილი აპრობირებული უცხოური პრეპარატი. კი ბატონო, ამის მაგალითები არის. ეხლა დავიწყებ პირველი მსმენელიდან, მან ახსენა წამლებზეც და ალბათ უნდა ჩვენც ვახსენოთ, რომ 4 ქრონიკულ დაავადებაზე არის იწყება, უბრალოდ დაიწყო პირველი ვისთან, არასრულად, მაგრამ მაინც დაიწყო. ეგრეთ წოდებული იაფი წამლების თუ უფასო წამლების, როგორ ქვია, პროგრამა, რომელიც 4 ძირითად ქრონიკულ დაავადებაზეა მიმართული. ჯერჯერობით შედეგებზე ვერაფერს ვერ ვიტყვით, გარკვეული დრო უნდა გავიდეს, მით უმეტეს სრულად არ ამოქმედებულა, იმიტომ რომ ყველა ტენდერი ბოლომდე არ არის ჩატარებული. მოუწევდოდა აქტიურობისკენ მოსახლეობას. როგორც ჩანს, არ ვიცი, არ ინფორმირებულებია, თუმცა ამაზე დიდი ხანია საუბრობენ. ეხლა ვერ ვიტყვით, რომ არ იყო ინფორმაცია. ინფორმაცია იყო, თუმცა მე ვფიქრობ, უფრო მეტი სამუშაო უნდა გაწეულიყო უფრო ლოკალურ დონეზე, რომ კონკრეტულად ამ ადამიანებთან მისულიყვნენ, ფიგურალურად რო ვთქვათ, ყველასთან თითოეულად განემარტათ, მათ საჭიროებები გამოეკვლიათ. ზუსტად, აი, ჩემი ვაკრიტიკებდი, აი, სანამ ეს პროგრამა დაიწყებოდა, რომ ნუ აი რატო არ გაკეთა, ხომ? ანუ კარგად უნდა შესწავლილიყო უფრო აი ეს ველი, რომელზეც შემდგომ შენ ამ რეფორმას
ძალიან კარგი ინიციატივა, თუმცა ფაქტობრივად დასახვეწი კარგი ინიციატივა, აქ ორადორი, ასე ვთქვათ, შენიშვნა, კომენტარი მქონდა. მე ერთი არის, რომ თანხები, რომელიც გამოყოფილია და რომელიც რომ გადავთვალოთ, ნახეთ, რაღაც 2 ლარი გამოდის ადამიანზე, ხო, სავარაუდოდ ვისაც შეიძლება დაჭირდეს თვეში და გამოვთქვი მეც და სხვა სპეციალისტებმაც ეჭვი, რომ ეს არ იქნებოდა საკმარისი და მეორე ვადები, რომ ეს ძალიან მოკლე ვადებში მოხდა და შესაბამისი მომზადება ვერ მოხერხდა ამისი. თუმცა მეორე მხრივ, აი სამწუხაროდ წარმომადგენლებთანაც ამას წინათ გქონდა, ასე ვთქვათ, დისკუსია და ნუ შევთანხმდით იმასე, რომ ეს იქნება გარკვეული მოთელვა, მოსინჯვა, ესეთი პილოტური პროგრამა, რომელიც აი ამ წელს და შემდგომში იმედია ეს უკვე დაიხვეწება, თუმცა რამდენიმე თვე კიდევ ამბობ საჭიროა გავიდეს, რომ თქვათ, რომ აი რაღაცაში კარგად იმუშავა, რაღაცაში ვერ იმუშავა, საერთოდ ვერ იმუშავა და ამაზე მე ამიტომ წინასწარ ხა პროგნოზებს ცოტა ძნელი გასაკეთებელია, თუმცა ისევ იმაზრზე ვრჩები, რომ უფრო ეს არის პილოტური პროგრამა, რომელიც მოთელვა იქნება, მე ასე აღვიქვამ ამას, ვიდრე ის, რომ თქვათ ეს არის საერთო ნაციონალური, რომელზეც თქვათ, ხო, ეს ერთი, მაგრამ თავისთავად დიდია, კარგია, იმიტომ რომ სახელმწიფო როგორც იქნა ჩაერთო აი ამ წამლის კომპონენტის უზრუნველყოფაში, იმიტომ რომ იგივე თქვენს ახსენეთ დასაწყისში, რომ საყოველთაო ჯანდაცვა დაიწყო, გაუმჯობეს და რაღაცა მიმართულებით მდგომარეობა, მაგრამ წამლები კვლავ და აი ამ ჯიბიდან დანახარჯი რაც არის 60% მოდიოდა წამლებზე. აი ეს პირველ თქვათ ბატონს რაც შეეხებოდა ქრონიკულ დაავადებებზე, თუმცა ყველა პენსიონერს, ყველა დაავადებას არ უფინანსებენ. თუმცა იყო სხვა შორის რამდენიმე თვის წინ საუბარი იყო, რომ ყველა პენსიონერს დაუფინანსებდნენ, შემდგომ ცოტა უფრო დავიწრობდა ეს და დავიდა ამ 4 ქრონიკულ დაავადებამდე. თუმცა ესეც მესმის, რომ ნუ სახელმწიფოს ნუ არ შეუძლია ყველას და ყველაფრის დაფინანსება. ახლა მოდით ისიც ვთქვათ, რომ ნუ გვექნება იმის ილუზია, რომ ჩვენ რაღაცა ერთ წელიწადში გვექნება შვეიცარიის ან სკანდინავიური. ამას ჩვენი ბიუჯეტი ვერ გაწდება. ხო, ვერ გაწდება, მაგრამ ის რაც არის, აქ საუბარია იმაზე, რომ ის რა თანხების გამო იყოფა და ეს არის 4-ჯერ 4.5-ჯერ მეტი, ვიდრე იყო თქვათ 2011 ან 12 წელს, როგორც აი ამის არ დანახოთ არ შეიძლება. ხო, ანუ ეს თანხები რო იყოს მაქსიმალური და ამ თანხების ფარგლებში უფრო მეტი შედეგი მივიღოთ, ვიდრე არსებობს. ბატონ სერგოიძე ძალიან დიდი ინტერესი, ამიტომ მოდით მოვუსმინოთ მსმენელს და შემდეგ მე მაქვს კიდევ რამდენიმე კითხვა. საღამომშვიდობის გისმენთ. გამარჯობა გენცოლე, ღმერთი ხარაბე. მადლობა თქვენ და მადლობა საზოგადოებრივ მალუწყებლებს, რომელიც ესე მთელი დღის განმავლობაში ისეთ საჭირო და საკითხებზე არის, რომელიც ნამდვილად ამ გაძვირებულ ხალხს ეხება ყველანაირად. მართლა საშინელი კატასტროფა არის აი ამ წამლის ფასებზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მეუღლე მუშაობს და დაზღვეული ვარ იმასთან, სადღაც 50 ლარს სიხდის თვეში ორივეზეა რა. აი 70%-იანი სასაგლებო გვაქვს, თითქმის 60%-იანი არა. ეხლა რომ დაგჭირდა ხან ანალიზები, გავიარეთ გულის იმაზე, ისეთი მართლა საშინელი ფასაკლებით რომ წამალზე გადავიხდი 30 ლარს. აი რამდენიღა უნდა იყოს მაგალითად 60% ფასაკლებაზე. ძალიან გახმოვით პრობლემა და ჩვენ აი ხა ბატონ სერგოს თქოთ რომ ამ თემას შევშალოთ. კლინიკაში აი თქვათ მაგალითად კი არა. კონსულტაცია ძალიან ძვირი არის გენცვალე, ძალიან ძვირი არის კონსულტაცია. 6-10 წუთი ბავშვზე კონსულტაცია 60 ლარი, 50 ლარი, რა ვიცი რა. რას ესე იგი გვაიმედებენ რაღაცა ესე იგი რას გაგულებენ ასეთ რომ ასეთი მაღალი მართლა საშინელი გაიხედავ გენცვალე მთელი პოლიკლინიკების სავსე არის ხალხი აფიაკების სავსე არის ესე იგი რა ვიცი რა მდგომარეობაში ვარ რა მადლობა გენცვალე მადლობა თქვენ კითხვით ბატონ სერგო სანამ დაუბრუნდებით თემას რა რომელიც არის ყველაზე მტკივნეული და ის ხოლმე შორის მეც მეხებობოდ თავისუფლებას ვერ მიცემ განმაზოგადოთ ჩემთვზე ეს არის დაზღვევის თემა და დაზღვეულების მოდით ერთი წუთით კიდევ დაუბრუნდეთ ამ 1 ივლისის ინიციატივას აი შემოგჩვეულა პენსიონერმა რომ არ გავრცელდება ფართო ფენაზე ეს ძალიან კარგი ინიციატივა არ ვცელდება იმიტომ რომ მართლა ის პირველი ეტაპი უნდა გავლილი იყო და თქვათ ის სოციალურ დაუცველებს უნდა მოხდარიყო ამის აპრობირება თუ ზოგადად თვლით რომ არ უნდა გავრცელდეს არა არ ვთვლი არ უნდა გავრცელდეს უნდა გავრცელდეს რაც შეიძლება მეძე მაგრამ ნუ რეალობიდანაც გამოვიდეთ ხო ეხლა 3 მილიონი ადამიანს ყველა საჭიროებას წამლებისას 3 მილიონს არ მაგრამ პენსიონერებს პენსიონერებზე იყო საუბარი მაგრამ გითხარით რომ ესეც დავიწროვდა და დავიდა 4 ქრონიკულ დაავადებაზე არ არის საკმარისი მესმის რომ არ არის საკმარისი კი ზუსტად არ არის საკმარისი და ეს შეიძლება შეეხოს დაახლოებით 150-200,000 ადამიანს მაგრამ ნუ პენსიონერი არის გაცილებით 800,000 ხო თუ არ ვთქვი ანუ ყველას სამწუხაროდ ვერ შეეხება მაგრამ თუმცა არჩეული იქნა 4 ძირითადად ვთქვათ იგივე არტერიული ჰიპერტენზია ხო წნევა ვისაც აწუხებს ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება ასთმა ვთქვათ დიაბეტის მეორე ტიპი ანუ ესეთი ისა და ეხლა მე ხა დიდად სახელმწიფოს და სამინისტროს დამცველი
აუცილებლად არ გამოვდგები გამომდინარე იქიდან უფრო მაკრიტიკებს, მაგრამ მეორე მხრივ ეხლა როდესაც რაღაცას იწყებ, აი ესეთი მთელი მასშტაბით რაღაცას ვერ დაიწყებ, ხომ? საჭიროა თანმიმდევრულად ამას მიყვან. უნდა ვაკრიტიკოთ იმაში, რომ ეს შეიძლება დაწყებულიყო 2 წლის წინ და თქვა წელიწადნაყების და 3 წლის წინ კარგი იყო და დღეს უკვე უფრო დაშენდებოდა ამაზე სხვა ეტაპი გვექნებოდა. ხო, სხვა ეტაპი, მაგრამ ნუ დაიწყო და შევხედოთ როგორ წავა. თუმცა აბსოლუტურად გეთანხმებით არ არის საკმარისი და პენსიონერების უდიდესი ნაწილი როგორც განიცდიდნენ, თქვათ, ასე ვთქვათ, მოდი ვთქვათ, გაღარიბება სწავლების გამო, ისევე კვლავ განიცდიან და განაგრძობენ ამას. აუცილებელი, აი ბოლო ბატონმაც თქვა წინებმაც ახსენეს, რომ კატასტროფულად ძვირია თვითონ იგივე ვიზიტი თუნდაც რომ ავიღოთ. აი თუნდაც დაზღვეული ხართ, ხო? საშუალო ფასი 50-60 ხო, 50-60 ლარი. ნუ ახლა ისეთ პაკეტი რომ აიღოთ, რომ თქვათ თუნდაც აოჯახო, ხო, 3-4 კაცზე რომ მთლიანად 100%-ით გიფინანსდებოდეთ, ეს იქნება, ნუ არ ვიცი რამდენი და გადაიხადოთ, ალბათ 120-150 ლარი მეტიც, ხო? ძალიან ძვირია კარგი პაკეტი. რაც ნუ უკვე დიდი. თუ ჩვეულებრივი სტანდარტული დაზღვევა გავთქვათ 50-80 თქვათ 100 ლარიან, ეს არის ყოველთვის თანაგადახდა 60-70% როგორც ვიზიტი, ასევე სწავლები და მაინც იმდენად ძვირია, რომ მძიმე ტვირთად, ანუ იმ დაზღვევის ფულს ხო იხდით და პლუს კიდე თანაგადახდა. არაფერს ვამბობ სახელმწიფო პროგრამაზე, როდესაც თქვათ ეხლა დაკორექტირდა და შემოსავლების მიხედვით სხვადასხვა თქვათ და იმაზე ნაკლებ სერვისებს იღებენ სამწუხაროდ ვიდრე თქვათ ჩარჩამდილად. საღამოშდების გისმენთ უკაცრავად რომ გავოდინეთ. გისმენთ. ალო? დე. გენაცვალე მომისმინეთ, მე ვარ სოციალურად დაუცველი. და ჯანმრთელობის მინისტრმა გამოაცხადა ბატონმა სერგენკომ, რომ ისეთი დაავადება, როგორიც არის დიაბეტი ტიპი 2, გულში დასვა დაავადება, ქრონიკული ჰიპერტენზია და ასე შემდეგ, ესენი დაფინანსდება უფასოდ, ამაც შევოვიდანთო. გუშინ წავედი მეზობელ ჩვენ სოფელში არ არის, ხაჭურიდან გელაპარაკებით, არ არის ამბულატორია. გადაადგილება მიჭირს და წამიყვანეთ მანქანით. ოჯახის ექიმმა წაიკითხა 26 დასახელების წამალი, რომელშიც 3 ქალი წავედა, არც წნევის წამალი, არც გულის წამალი, არც დიაბეტის წამალი, საერთოდ გაჭანება არ იყო. იყო შადამდენი, რაც ღირს ლარი თუ რაღაც კაპიტების, სულაც ერთი ხარახურა წამლები. ეს არის ესა, ის სოფროვაზე გამოვიდა დიდი სამი და აი ასე და ასე და ასე. ხალხს გვაწყვებენ და მეტი არაფერი არ ხდება ამ პროგრამაზე. გასაგებია კიდევ ერთი მსმენელი და შემდეგ უკვე ბატონი დიმიტრი ხუნდაძე უნდა შემოგვიერთდეს, თუმცა მე და ბატონ სერგოს კიდე გვაქვს სასაუბრო რამდენიმე საკითხზე. საღამოს მშვიდობის გისმენთ. გამარჯობა, რამდენიმე საკითხი მინდა დაუსვა. მოკლედ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, უბრალოდ 4 საკითხია და მოკლედ ვეცდები. კომპიუტერი 10%-იანი ფასდაკლება აქვს პენსიონერებს და თუ სოციალურად დაუცველი ეს პენსიონერი მთლიანად იხდის. ეს რას ნიშნავს? ხო შეიძლება ჩაიწეროს იქ, რომ პენსიონერს ეკუთვნის 10%-იანი ფასდაკლება მათ შორის სოციალურად დაუცველს, რომ მთლიანად სოციალურად დაუცველი არ იყოს თუ საშუალება არ აქვს. შემდეგ წამლებს, როცა მერია აფინანსებს ფასდაკლებას აფთიაქი არ უწევს. და ეს ძალიან ცუდია, 100 ლარს რომ აძლევს მე მერია დაუშვათ ან 200 ლარს არა თანხობრივად თუ უნდა ნუ მომცემს, მაგრამ ბარაძე დამირიცხოს ისე, რომ წამლის გარდა სხვა ვერაფერში გამოვიყენო და მე ფასდაკლების დროს მივალ და ორჯერ მეტ წამალს ვიყიდი. ეს პრობლემაა. შემდეგ ეს ახალი პროგრამი წამლების ძალიან მცირე არჩევანია ნამდვილად. 4-ზე რო გაყო 23 წამალია სულო. ჯერ რამდენი 10-მდეა ჩაშვებული, მაგრამ 23 უნდა იყოს. 4-ზე რო გაყო ეს 5 წამალი გამოდის ერთ დაავადებაზე, გულსიზარხვა სისტემაში 5 წამალი ჩვენ ყოველთვის გვეუბნებიან, რომ მიბაძვით დაუშვათ, რომ იმან გირჩია, ამან გირჩია, იმას წნევა, იმას გულიწკივა, წამლები არ დალიოთო და ინდივიდუალურია ყველაო და როგორ დავიჯერო, რომ ეს 5 წამალი ყველა ინდივიდუალური არის დიახ. და მეოთხე კიდე რაც მინდა, ურგენტული პროგრამა ძალიან კარგია და საერთოდ ყველა პროგრამაში რაღაცა ნაღმი მაინც არსებობს. ეს სასწრაფო დახმარება იყო და გაგვიფუჭეს. ექიმებს აუკრძალეს საერთოდ თუ გადასაყვანი არ არის, ისე დახმარების გაწევა საერთოდ აუკრძალეს წამლების გაუნახევრეს და რა ვიცი მე და ერთი ურგენტული შეგვჭა და შენ შემოგევლე მაგაში მაინც თუ მაშინ კლინიკაში მოხვედრილი ავადმყოფი არ იყო და გააფორმეს როგორც ავადმყოფი, ეს დასჯადია. მე ვიხდი თუ სახელმწიფო იხდის, მაინც უნდა დაისაჯოს.
მაგრამ თუ მართლა სჭირდებოდა მას იმ წუთში გაწევა, სულ არ დაჯდება ეს 60-100 ლარი. ჩვენთვის არის ეს ძალიან ძვირი, ისეთი როგორია და კიდევ ერთი მინდა ბოდიშვიხტი, მაპატიეთ ბოდიშვიხტი. არა, მადლობა მინდა მოუხადო, უმადურები რო არ გამოჩნდეთ, არა, რაც გაკეთდა, იმაში მადლობლები ვართ ნამდვილად, მაგრამ ესენი გვაწუხებს და თუ გაგვისწორებენ. კი ბატონო, აი ბატონ სერგოს, ოღონდ ბატონ სერგო ერთი მომენტია, თუ შეიძლება ბატონ დიმიტრი შემოგვიერთს და ბატონო, კი და მე გავისაუბრო და შემდეგ გავცეთ პასუხი. ბატონ დიმიტრი, საღამო მშვიდობის. მოგესალმებით. უღრმესი მადლობა რომ გამონახეთ დრო და შეძელით მონაწილეობას ჩვენს რადიო მსმენელებს. შევხსენებთ ბატონი დიმიტრი ხუნდაძე ჩვენთან სატელეფონო ხაზზე პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. ბატონ დიმიტრი, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმაზე რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს უძვირდება მომსახურება სამედიცინო როგორც სამედიცინო მომსახურება, ისე მედიკამენტები. მე მინდა გითხოთ, აი მთავრობის მიუხედავად მთავრობის მონდომებისა და სახელმწიფო პროგრამის მეტნაკლებად გამართული მუშაობისა, აი ჯანდაცვის მომსახურების გაძვირებას ვერაფერი აბკოლებს. რა მიზეზია ამის ბატონ დიმიტრი? თქვენ ბრძანდებით ის ადამიანები, რომელიც პირველი დღიდან ძალიან აქტიურად იყავით ჩართული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და ნამდვილად უნდა ითქვას, რომ ამ უდიდესი როლი შეასრულოთ, თუმცა პრობლემები მაინც არსებობს. აი ამისთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, რა განაპირობებს გაძვირებას? რა თქმა უნდა, მინდა გითხრათ, რომ 2012 წლის შემდეგ, ანუ არჩევნებს გულისხმობ სოციალურ პასუხისმგებლობის პრინციპზე დაფუძნებული ჯანმრთელობის და სოციალურ პოლიტიკამ ქვეყანაში ჩაილეც მომსახურებას ხელმისაწვდომობა დიამეტრალურად შეცვალა. და ამ რეფორმამ ზოგადად ჯანმრთელობის გამორების გაუმჯობესების გარდა ქვეყანა ფაქტობრივად სოციალური კატასტროფისაგან იხსნა, არ ვიქნები გადაჭარბებული თვალსით შეფასებას გავაკეთებ და მოსახლეობის უდიდესი ნაწილისგან საავადმყოფო დღეს განაჩენი აღარ არის. რეფორმამ ძალიან ბევრი ოჯახი გადააჩინა და ეს ასე ვთქვათ წარმატებული პროექტი იყო საფუძველი არა მხოლოდ მოქალაქის თქვათ ამ აბდაგველი ტვირთის შემცირების, არამედ ვფიქრობ, რომ თითოეულ მუნიციპალიტეტზე, რაიონის ეკონომიკურ განვითარებაზე, სოფლებზე, ნებისმიერ დასახლებულ პუნქტზე დადებითად იმოქმედა, რამე თუ თქვათ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში ამ ტიპის დანახარჯები მნიშვნელოვნად შემცირდა და ეს თქვათ ფინანსური რესურსი იქნა სხვა მმართველობებით გამოყენებული. თუმცა აქ უნდა აღვნიშნო, რომ ხელმისაწვდომობა ჩვენ მივახცევთ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, რამე თუ ჩვენ უნდა გავაუმჯობესოთ ხარისხით ჯანდაცვის სერვისებისა და ეს არაპირდაპირ შემდეგ რა თქმა უნდა გამოიწვევს ხარშეფექტურობასაც. ამისათვის საჭიროა ჩვენ გეგმავთ და დაწყებული გვაქვს მაგალითად პირველი ჯანდაცვის გოლის გააქტიურება, რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი დღეს მიმართავს პირდაპირ სტაციონარს, დაახლოებით 80% მოსახლეობისა და მხოლოდ 20% სარგებლობს პირველი ჯანდაცვის რგოლით. საერთოდ ევროპული მაჩვენებელი არის პირიქით. ანუ პირადად აკითხავთ პირველ ჯანდაცვის რგოლს და ეს ხარშეფექტურობის აუცილებელი პირობა, რამაც უნდა მოხდეს დიაგნოსტიკა აბრეულ ეტაპზე, პრევენცია დაავადებების და მკურნალობას თქვათ თერაპიული ხასიათის უფრო იაფიჭდება, ვიდრე თქვათ ჰოსპიტალში პირდაპირ თქვათ, როცა პაციენტი უკვე ქირურგიულ ჩარევას აჭირებს ამ სტაციონარულ კვლევაზე და მითხრობს თუ არის რეანიმაციული სამსახური ჩასწარებელი. ეს რა თქმა უნდა შეამცირებს მოსახლეობის ხარჯებსაც, ჯიბიდან დანახარჯებსაც. მართალია 2015 წლისათვის მოსახლეობის ჯანდაცვაზე პირდაპირ დანახარჯები 400 მილიონი ლარით შემცირდა, მაგრამ ამდაგორი დამოკიდებულებით კიდევ უფრო მეტად შემცირდა. თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ ზოგადად ჯანდაცვის დანახარჯები მუდმივად არის მზარდი. ეს დარგი არის მუდმივად განახლებადი, სწრაფად განვითარებადი, ახალი ტექნოლოგიების შემოწმება, თავისთავად ფასების მატება ამ მიმართულებით ფიქსირდება. ჩვენთან მედიკამენტებზე ფასების მატება, რა თქმა უნდა, ლარის კურსის რყევამ პირდაპირ ასახვა პოვა, რამაც ჩვენთან მედიკამენტები ძირითადად დოლარისა და ევროპის ზონიდან, ევროზონიდან შემოდის და ამიტომ რა თქმა უნდა კურსთან მიმართებაში ის გაზრდა. სწორედ ამიტომ ჩვენ მედიკამენტების ხელმისაწვდომობის გაუმჯობესების კურსით შემოვიტანეთ პროგრამა, რომელიც ახლა რამოდენიმე დღეა ამოქმედდა. პირველი ივლისიდან, ანუ ყველაზე ხშირად მოხმარებადი ქრონიკული დაავადებების სამკურნალო პრეპარატები იმ მოქალაქეებისათვის, რომელთა სოციალური მდგომარეობა არის შეჭრილებული, ანუ 0-დან 100,000 სარეიტინგო ქულამდე ამ სეგმენტში მყოფი მოქალაქეებისათვის ხელმისაწვდომი იქნება არის უკვე ეს მედიკამენტი. ვფიქრობ, ამ თვით
ამ წელს შეამცირებს, მაგრამ კიდევ ერთხელ სისტემურად საჭიროებს ეს დარგი განვითარებას, მაგალითად ჩვენ რომ გავზარდოთ სამდობა პირველ ჯანდაცვის გოლში და პაციენტებმა ვთქვათ უფრო მეტი მიმართულება გაიზარდოს პოლიკლინიკებში, ოჯახის ექიმთან საჭიროა ექიმის სამდობას გაიზარდოს. პირველ ჯანდაცვის გოლში ამისათვის საჭიროა პოზიტიური განათლების რეფორმირება, ჯანდაცვის მართვით ელექტრონულ სისტემაზე გადასვლა, სელექტიური კონტრაქტირების მექანიზმის შემოღება, რომელიც უკვე დაწყებული, ანუ ის კლინიკები იქნებიან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში კონტრაქტორები, რომელიც შეასრულებენ პირობას, რომ ხელმისაწვდომობა უზრუნველყო და ასევე მაღალი ხარისხი. ხარისხის გაზრდა პირდაპირ აისახება როგორც ქვეყნის ფინანსების, ასევე თვითონ მოქალაქის ჯიბიდან დანახარჯის საკუთარ ეკონომიკურობას. გასაგებად, ბატონები, ერთსაც კითხავთ, თუ შეიძლება თქვენ პირველ ივლისს დაწყებული პროგრამა ახსენეთ. ძალიან კარგია რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს თქვა დაუფინანსდება მედიკამენტები და შეუმსუბუქდება ინსტიტუტი, რასაც მთლიანად სამედიცინო ჩარევა ითვალისწინებს. საინტერესოა, რამდენად შეცვლის ეს პროგრამა ზოგად სურათს. საერთო სურათს, იმიტომ რომ სეგმენტია ძალიან პატარა, მხოლოდ საუბარი არის სოციალურად დაუცველებს. აი პენსიონერები გვირეკავდნენ, ეხლა და შემოგჩიოდნენ, რომ ისინი ამ პროგრამაში არ არიან გათვალისწინებული და ალბათ მოსახლეობის სხვა ფენებსაც ექნებათ გარკვეულწოდ სურვილი, რომ თქვათ მათზე წავდებოდეს. ეს იყო და არის პირველი ეტაპი. რა თქმა უნდა, პროგრამის გაფართოება სჭირდება მეტი ფინანსები და ფინანსური მხარდაჭერა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შემდეგი ეტაპის განხორციელება რეალური იქნება გამომდინარე იქიდან, რომ ეკონომიკის ზრდის მაჩვენებლები დღეს არსებული უკვე გვაძლევს იმის პროგნოზის გაკეთების საშუალებას, რომ ჩვენ ამ პროგრამას, ანუ ქვეყნის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ჩვენ გავაფართოვებთ ამ პროგრამას. პირველი ეტაპი არის ეს 100,000 სარეიტინგო კულამდე ყოფი მოქალაქეების უზრუნველყოფის მედიკამენტებით, შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უკვე პენსიონერებს, რომელთაც ვთქვათ, ჭირდებათ მეტად დახმარება, მათზე გავაფართოვოთ და კიდევ ერთხელ ეს უნდა მოხდეს დინამიკაში ქვეყნის ფინანსურ მდგომარეობასთან და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლების გაუმჯობესებასთან თანხვედრაში. სხვანაირად შეუძლებელია, ისიც ჩვენ 2.5-ჯერ გავზარდეთ ჯანდაცვის ბიუჯეტი, მანამდე იყო 323 მილიონი, დღეს უკვე 800 მილიონის ფარგლებშია, ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე მსოფლიოში არის 32 ქვეყანა, ჩვენ ვართ 33, ეს ფუფუნება ბევრ ჩვენზე კიდევ უფრო მეტად ფინანსურად ძლიერ ქვეყნებს არ აქვს, ისე რომ მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, კარგს უკეთესი ჯობია, მაგრამ ჩვენ ამ მიმართულებით ალბათ მოსახლეობას დამერწმუნება და კმაყოფილების ინდექსი ძალიან მაღალი, ესაც მეტყოლებს იმას, რომ მოსახლეობა კმაყოფილია, მაგრამ ჯანდაცვა კიდევ ერთხელ არის სწრაფად განვითარებადი, მუდმივად განახლებადი, ამიტომ ჩვენ ამ თანამედროვე თქვა მოთხოვნებს, ახალ გამოწვევებს უნდა შევხვდეთ მზად და ამისათვის რეფორმა გრძელდება. პირველი ეტაპი დასრულდა, ქართული ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა მიღწეულია, მაგრამ მეორე ეტაპი ქართული ჯანდაცვა აცავს პრეტენზიას, რომ ის იყოს მაღალხარისხიანი და დაიცვას თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონი დიმიტრი ხუნდაძე იყო ჩვენ სატელეფონო ხაზზე პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. ჩვენ გავამჯობ სტუდიაში საუბარს ბატონს ერგო ფაქტურად ბატონი დიმიტრი შემოგვეშველა თავისი პოზიციით და თქვა ის რაც ბზარნეთ თქვენ რომ ეს იყო პირველი ეტაპი, მაგრამ აღნიშნა ისიც რომ არის სისტემური პრობლემები, რომელსაც ეტაპ-ეტაპ ეს არის ლოგიკურიც, რომ ეს არის თქვათ, ნუ იგივე მე რაც განოცხადე, ეს უფრო უნდა განვიხილოთ როგორც საწყისი ეტაპი, როგორც რაღაცა პილოტი, რომელზე თქვათ, რომლის გაანალიზებით, რომლის პლუსების, მინუსების გაანალიზებით უკვე ჩაეშვება თქვათ შემდგომი წლიდან და შემდგომში ბიუჯეტი იქნება გათვალისწინებული, უფრო სრულყოფილი და უფრო ფართე პროგრამა წამლებთან დაკავშირებით. ასევე ძალიან კარგია და სხვა შორის ბატონი დიმიტრი ყოველთვის ახსენებს ამას პირველადი ჯანდაცვის რგოლის რეფორმას. თქვენც დაიწყეთ ამაზე საუბარი, დღესამით დაიწყეთ. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ აი ბატონო დიმიტრიმ ციფრებიც დაასახელა, რომ 80% მიდის აი ამ პირველადი ჯანდაცვის რგოლის ავლით. არა და საზღვარგარეთ ზუსტად აი იგივე ევროპის ქვეყნების საშუალო მაჩვენებელი რო ავიღოთ, თითქმის 65-70% შემთხვევაში პრობლემის მოგვარება ხდება ზუსტად პირველადი ჯანდაცვის რგოლზე და სადღაც 30 მაქსიმუმ ყველაზე თუ შემთხვევაში 35% შეიძლება წავიდეს უკვე სხვა მეორეული, მესამეული თქვათ დონის კლინიკებში. ეს რასაკვირველია მნიშვნელოვნად შეამცირებს იგივე დანახარჯს და ხარისხსაც გაზდის, ანუ მკურნალობის და თქვათ ავადობის მაჩვენებლებს და ყველაფერს გაუმჯობესებს, იმიტომ რომ ადრეულ სტადიაზე თუ მოხდება, შესაბამისად შედეგიც უკეთესი გექნება. ისე ჩვენ მეგონი პაციენტებს უნდა გავზარდოთ, უნდა ვასწავლოთ რომ მიმართონ პირველად ჯანდაცვას. იმიტომ რომ მართალია ჯანდაცვა, მე პირდაპირ სტაციონარს ვაკითხავენ. უბრალოდ იგნორება კეთდება. აი ხა თქვენ აუდიტის დასკვნა რომ აიღოთ, თქვათ იგივე პირველადი
ამბულატორიების, ეგრეთ წოდებული პოლიკლინიკების, თქვა 2015 წელს მოიცავდა, 2016-ში გამოქვეყნდა. აი გნახავთ რომ ჩატარებულმა აუდიტმა ანახა რომ აი იმ პირველად ჯანდაცვის რგოლში მომუშავე არც ბევრმა ექიმმა არ იცის რომ რა სერვისი თქვა ერგება უფასოდ პაციენტს და რაც ვთავრობ პაციენტების უმრავლესობამ არ იცის საერთოდ სად მიმართონ, რა მოითხოვონ, რა ეკუთვნით, რა არ ეკუთვნით. აი ეს დასაწყისშიც ვახსენე რომ ცალკე სამუშაოა აი მოსახლეობის ამ ფენებთან, არ მიყვარს ეს მოსახლეობის ფენებთან მუშაობა, რომ მეტი ინფორმაცია მიეწოდოთ ამა თუ იმ ზოგჯერ ძალიან კარგ სერვისზე, ძალიან კარგ წამოწყებაზე, რომელზეც უბრალოდ არავინ არაფერი არ არსებობს ინფორმაცია. არ არსებობს ინფორმაცია. და არ შემიძლია კიდევ არ აღვნიშნოთ ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი, იგივე აი ეს მონოპოლიების თემა, როდესაც ერთხელშია თავმოყრილი, თქვათ, ბანკი, სადაზღვევო კლინიკა, ფარმაცევტული წარმოება, საფთიაქო ქსელი, ყველაფერი და ხშირია პაციენტი, მას არ აღარჩევანი. ხო, ნუ აი როგორც აი რა ქვია, ასე წრეზე ტრიალებს, როგორც ციყვი ამ იმაში, რომ თქვათ ბორბალში გააგზავნიან თავისივე კლინიკაში, გააგზავნიან თავისივე წამალზე, გამოუწერენ 10 ანალიზს და ამაზე მერე ესეც სხვათა შორის ხომ ამაზე მე იხდის თქვათ იგივე სახელმწიფო იხდის მახინჯი ფორმა უკვე დამკვიდრებული კი და სადაზღვევო სხვათა შორის აი ჩვენ საუბარიც ვქონდა სანამ შემოვიდოდი სტუდიაში ხო აი რატო არ არის დაინტერესებული რომ კარგი სერვისი მიაწოდოს იმიტომ რომ ის სადაზღვევო არის თქვათ ბევრ შემთხვევაში ამ დიდი კონგლომერატის ერთი ნაწილი ის შეიძლება ძალიან მომგებიანიც არ იყოს მაგრამ ეს ბალანსდება ზუსტად აი მისი სხვა რგოლებით ეს არის ფარმაცევტული წარმოება აფთიაქი კლინიკა სადაც თქვათ შეიძლება ამ სადაზღვევოში 10 ეყოლება სიტყვაზე დაზღვეული პაციენტი 20 თუ 100 არ აქვს დიდად მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამის კომპენსირება ხდება უკვე აი მისი სხვა დიდი მოგება სადაც არის აი იმ ნაწილებზე და სხვა შორის ბატონმა სერგეენკომ განაცხადა ეს ერთი თვის წინ თუ თანახევრის წინ რომ და სხვა შორის მიმდინარეობს ახალ კანონმდებლობაზე ფარმაცევტულ კანონმდებლობაზე მუშაობა სამინისტროში და მინისტრმა ესეც განაცხადა რომ გარკვეულ ყურადღებას დაუთმობენ ამ ვერტიკალური მონოპოლიების როგორღაც შეზღუდვას შერბილებას და ასე შემდეგ. თუმცა სხვა შორის ერთხელ განაცხადა და მე ახლა განუცხადებია და კარგია თუ კიდე განაცხადებს და თქვათ გარკვეულ ნაბიჯებს გადადგებს და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ კიდევ დაუბრუნდებით ამ თემას რა თქმა უნდა. აი სადაზღვევო კულტურა არის განსავითარებელი ჩვენთან, იმიტომ რომ ეს არის ისეთი სეგმენტი ჯანდაცვის, რომელიც ყოველთვის დარჩება ძალიან მტკივნეული და უკმაყოფილო პაციენტების რაოდენობა იქნება ძალიან დიდი. მე და თქვენ ჩაქვით ალბათ. კი, ეს სხვათა შორის აი თვალსაჩინო 2011-12 წლებში იყო იმის მერე არ გაკეთებულა გარკვეული რაღაცა კვლევებით თუ შედარება, თქვათ აი არამოტივირებული უარებით გასტუმრება და რეგიონში ერთ-ერთ პირველ ადგილზე იყო საქართველო. ნუ თუმცა ეს ძველი მონაცემია, მაგრამ არ ამგონი ახლა ძალიან დიდი კვეთად გაუმჯობესებული იყო მდგომარეობა. ეს კვლავ რჩება, კი და კიდევ ძალიან სწორად ახსენეთ, აი კულტურა, ხო, აი სადაზღვევოში ხა, ნუ სხვა შორის ჩემ თავზეც ვამბობ და სხვაზეც აი როდესაც ვეზღვევით, ძალიან იშვიათად ვეცნობით ახლა იქ ნუ რაღაცა ძირითად რაღაცას ვკითხავთ. არა, ვერ ვიწყებ ბატონო, ჩვენ ძალიან გავიჟარდეთ მაუწყებელში. რამდენიმეჯერ რომ ვიწუნიეთ სირთულეები, ხა ძალიან კარგად ვეცნობთ. აი ეს ძალიან კარგია, ხა იგივეა საკუთარ მაგალითად ერთ-ერთ ორგანიზაციაში სადაც დაზღვეული ვარ, იქაც თქვათ ნუ არ მოგვეწონა რაღაცა წინა წელს, იმის წინა წელს თქვათ შევიცვალეთ, ხო? იგივე თქვათ თქვენ, მაგრამ საჭიროა მეტი ჩახედვა, რომ აი რას არ გვიფინანსებენ, რომ აი წინასწარ ვიცოდეთ, რომ აი რაღაც აი ამ ქრონიკულ დაავადებას, რომელიც გონია რომ გვიფინანსებენ, თუმცა წერია ხელშეკრულებაში რომ არ გვიფინანსებენ, ხო? ანუ რაზე ვაკეთებ აქცენტს, რომ მეტად ვიყოთ ჩართულები აი ამ პროცესში, რასაც საკუთარი მარტო სახელმწიფოს ვერ მოვთხოვთ და მარტო ვერ დავიწყოთ მუშკის ქნევას, უკმაყოფილო ტონით საუბარს, იმიტომ რომ ჩვენ თუნდაც უნდა გავიზარდოთ და ვისწავლოთ. როდესაც კერძო დაზღვევას ეხება, კერძო სტრუქტურას ეხება და სხვა შორის აი ხალბატონს ვერ უპასუხეთ სამი-ოთხი კითხვა და შეგიძლიათ ბრძანოთ აი არის ამის საშუალება. მამამ ბრძანა რომ აი დაუფინანსავ თქვათ მერიამ და იმან არ მიცა, ხო და რაღაცა სხვა მექანიზმი შეიძლება ალბათ სხვა მექანიზმის მოფიქრება, თუმცა ამ წუთას არ არსებობს, ხო ესეთი რომ ეხა პირდაპირ ანგაჟზე რომ დაუსვან ადამიანს თანხა ხა ის მართლა წამალში დახარჯავს თუ არა ამის კონტროლის მექანიზმი უბრალოდ არ არსებობს და ის რომ ის ფასდაკლებას არ უკეთებს ხო აი აქ ხა რატო გამახსენდა რომ ის კერძო კომპანიაა და ამის ხა სახელმწიფო ვერ ანუ ის წყვეტს როგორც უნდა ხო ამიტომ ამიტომ აქ სახელმწიფო თქვათ ნაკლებად ჩაერევა ნუ სხვა თემებზე მე მგონი მეტნაკლებად გავაჩნდა პასუხი თუმცა ეს დიდი თემა და იმდენ სხვა ერთ გადაცემაში ამის ამოწურვა შეუძლებელია ეს არის სწავლები ეს არის
და კიდევ ერთზე გავამახვილებ ყურადღებას, აი ბატონმა დიმიტრიმაც ახსენა და არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ სამწუხაროდ დღესდღეობით აი ნდობა ექიმების მიმართ არის დაწეული. რასაკვირველია, ეს ყველა ექიმს არ ეხება, მაგრამ ზოგადად სისტემა, ანუ სადაც არ უნდა გავხვიდეთ, აი სულ ისმის, ხო, აი მეც მესმის თქვენს გესმით, რომ აი იმ ექიმმა ესექნა, იქ არ მივალ, ის ასე შვება, მე წამალს მიწეს, მე არ აგულისხმიერა და ასე. ანუ რის თქმა უნდა, რომ ნდობა სამწუხაროდ არის შემცირებული და ეს ნდობა უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ რაც უნდა კარგი სერვისი შევქმნათ, აი ძალიან კარგი პირველადი ჯანდაცვის სკოლა შევქმნით, თქვათ, აი წელიწად ნახევრის ან 2 წლის მერე. თუ ნდობა არ იქნა, ხო, ნუ არაფერი არ შეიძლება რეალურად. ანუ ამიტომ ეს ნდობა უნდა გაიზარდოს, კვალიფიკაცია უნდა გაიზარდოს, ხო? იგივე ხა 2015 წლის და 16 წლის მონაცემებით, იგივე პირველად ამ პირველ ჯანდაცვის სკოლის დაწესებულებებში მომუშავე პერსონალის 26%-ს არანაირი გადამზადება არ გაუვლია დღიდან მათი ინსტიტუტის დამთავრებისა, ხო? წარმოგიდგენიათ? ხო, ნუ ხა ესეთი ექიმის მიერ გაწეული, ხო, ვერ იქნება ხარისხი, სანდოობა ვერ იქნება. მაგრამ მეორე მომენტიც არის იგივე, აი თუ როცა პირველი ჯანდაცვის სკოლის რეფორმირებაზე ვსაუბრობთ, აუცილებელია გასათვალისწინებელია ისიც, რომ კი ბატონო გადავამზადეთ ექიმი, უკეთესად აღჭურვეთ, რაღაცა ტრენინგები ჩაუტარეთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მისი ანაზღაურება, ხო? როდესაც 100-200 ლარს აძლევ, 220 და 300 ლარს აძლევ, ისე როგორც ნებისმიერი ადამიანი ვერ იქნება ადამიანი ამ სფეროში კი არა, ვერც სფეროში, როდესაც ახლა 300 ლარიან ხელფასუხდი, ხო? იმასაც ხანდახან რომ 2 და 3 თვე უგვიანებ, ხო? ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ამ ხრივ მინდა რომ აი ჩემი კოლეგების ექიმების ასე ვთქვათ გულის ტკივილიც გავაჟღერო, როდესაც ჩვენ 200 ლარიან და 300 ლარიან ხელფასს უხდი, იქ ახლა ნუ მოთხოვნაც მოდი მაშინ შესაბამისი უნდა ვქონდეს. ამიტომ ეს მომენტიც, როდესაც აი პირველ ჯანდაცვის სკოლის რეფორმა ნაწილობრივ დაწყებული და როდესაც გაეშვება, აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული. იგივე სოფლის ექიმის, ხო, როდესაც ესაუბრო თემა, 500-600 ლარს უხდიან და იქიდან კიდევ უნდა გადაიხადოს, ვთქვათ, პირველადი რაღაცა, ვთქვათ, თვითონ დახარჯოს ფული, ვთქვათ, გზაშიც, ვთქვათ, პირველადი მოხმარების, ვთქვათ, იქ ბინტი, ბამბა რაღაცა, ხო? ანუ ეს ყველაფერი მოსაწესრიგებელია. ნამდვილად ეს არის თემა, რომელსაც ვერ მოწევთ არათუ ერთ გადაცემაში. ეს ციკლი გაკეთდეს მთელი ცალკეული მიმართულებით, მაგრამ თემა, რომელიც ყველას აწუხებს ნებისმიერ ფენას, ნებისმიერ ასაკის ადამიანს. მე მინდა ყველას ჯანმრთელობა უსურვო, ფიქრობ დღეს საკმაოდ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ. ჩვენი სტუმარი გახდათ მეცნიერებათა დოქტორი, ჯანდაცვის პოლიტიკისა და მართვის სპეციალისტი სერგო ჩიხლაძე, ტელეფონით ჩაგვერთებ ბატონი დიმიტრი ხუნდაძე, პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, გადაცემას უწყობოდა ნინო რამეშვილი, რეჟისორი გახდათ თამარჯანიაშვილი, მე გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ ანადოლიძე იქნება ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ იმაზე, უნდა დაადოს თუ არა პრეზიდენტმა ვეტო კანონზე, რომელსაც მოითხოვენ არასამთავრობოები. ვფიქრობ საინტერესო თემა, ასე რომ ხვალაც გელოდებით 17 საათიდან 4-ზე, როგორც ყოველთვის პიკის საათში. მადლობა. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემა. ნინო რამიშვილთან ერთად.